To Kill a Mockingbird, ინგლისურად, ხო? ეს რომანი არის თითქოს რასიზმზე, მაგრამ გაცილებით მეტრამეზეა, ვიდრე მხოლოდ რასიზმზე. ეს უფრო ფართო გაწნობის რომანი არის. შეიძლება საერთოდ არ ვიცოდეთ რასიზმის პრობლემა სპეციფიკურად და მაინც სვავს უფრო გლობალურ პრობლემას. აი გლობალური პრობლემა არის რა არის ჩვენი წინასწარ აკვიატებული შეხედულებები, რაც კატეგორიები აზრების სამყაროზე, რომლებიც გვიშლის ჩვენ სწორახმას სამყაროსი, ადეკვატურ ახმას. ანუ სამყარო გაცილებით ფართოა, ვრცელია, საინტერესოა, ვიდრე ჩვენი კატეგორიები. გაცილებით რომ კეთილი არის ვიდრე ჩვენი კატეგორიები. ეს სიტყვა კატეგორია ვახსენე და ბერძნულად კატეგორეო არის სამოდროს გასამართლება, დასჯა, რაღაც განკითხვა. ხანდახან ჩვენ ჩვენი კატეგორიებით განვიკითხავთ სამყაროს, ანუ ჯიდ სამყაროს. აი, ამაზე არის ნაწარმოები და საინტერესოა რომ ყובה ბავშვი 7-8 წლის გოგონა ყובה, სადაც 3 წლის მანძილზე მიდის ეს ნაწარმოები. ეს ბავშვის არჩევა ძალიან ძნელი არის, როცა ავტორი ირჩევს ბავშვს, ბავშვის ენით რომ უნდა ილაპარაკოს. ალბათ წაკითხული გაქვს ყოველას ყოველას არა უმეტესობას, ან დიდ ნაწილს მაინც ეს დიკენსის დევიდ კოპერფილდი არა ალბათ. და აქ არის მომენტი, რომ დევიდ კოპერფილდი შენს თვალწინ იზრდება. აი ბავშვი დევიდ კოპერფილდი ლაპარაკობს ბავშვის ენით, მერე მოზარდი დევიდ კოპერფილდი მოზარდის ენით. შემდეგ დასრულებაში რო შედის, უკვე ხმაც სხვანაირი უხდება, თითქოს სხვანაირი ინტონაცია და შენს თვალწინ თვითონ მისი ენა იზრდება. ასე რომ როცა ავტორი ირჩევს, რომ ბავშვის ენით დაიწყოს მოყოლა, ძალიან ძნელი ამოცანის წინაშე დგება. ჯერთი მარტო ენა კი არ უნდა იყოს ბავშვის, სოფხედობა უნდა იყოს ბავშვური, უნდა შეძრეს ბავშვის ტყავში, ასე ვთქვა და იმის ფსიქოლოგიაში. რამდენად უნდა გახსოვდეს შენი საკუთარი ბავშვობა, რამხელა ძალისხმევას უნდა მიანდო, რომ საკუთარი ბავშვობა გაიხსენო, რომ ასე დამაჯერებლად ბავშვური ენით გადმოსცე ეს ნაწარმოები. ჰარპერლი ამას ახერხებს ძალიან კარგად. შეიძლება ცოტა უფრო იადვილებს საქმეს, ვიდრე მარკ ტვენი. ჰაკფინის ენით რომ გადმოსცენს მარკ ტვენი თავის შეხედულებს რასაზე, აი ისე ამ აკვიატებულ წინასწარ შეხედულ აზრებზე, როცა ჰაკფინი გადალახავს ამ თავის წინასწარ აკვიატებულ შეხედულებს, ამას ყველაფერს აკეთებს, როგორ ვთქვა, აი მართლა მარტო ხარ ჰაკფინთან და თითქოს მთლიანად მასთან ახარ, აი სხვა ხმები ნაკლებად შემოდის, აი როცა ის თავის თავში ჩაღრმავდება. რაც შეეხება ჰარპერლის მთავარ პერსონაჟს, სკაუტს, ანუ ჭიტას ქართულად, ეს გოგონა მაინც გასმენინებს ხვები რას ლაპარაკობენ. აი თითქოს აი თვითონ ფიქრდება იმაზე უფროსები რას ამბობენ. აი უფროსებში ტრიალებს. ამიტომ მაინც უფროსების ხმა რაღაცნაირად სულ მის ხმასთან ერთად არის. ამიტომ მარკ ტვენი მე მგონი უფრო ძნელამოცანას აკეთებს ვიდრე ჰარპერლი. თვითონ იმით რომ მარკ ტვენთან სულ ჰაკფინთან ახარ ერთად და უფრო მეტად რაღაცნაირად ბავშვურ გარემოში ხარ. აქ კიდე ჭიტასთან ერთად ჩვენ დიდებთან ურთიერთობ ჭიტას თვალსაზრისით. რა არის საინტერესო? რატო ბავშვები? იმიტომ ბავშვებში ჯერ კიდე არ არის ეს კატეგორიები ასე ჩამოყალიბებული. ისინი ჭიტა არის ქართულად, კაი თარგმანი არის, სკაუტ არის, რაღაც თქოს რომ ეძებ რაღაცას, რაღაც უნდა აღმოაჩინოს, გაგიშვებენ და უნდა რაღაცა აქამდე რაც სხვებმა არიცოდნენ, ის შენ უნდა დაინახო და მე სხვებს უთხრა. რაც ამდაგვარი არის ეს სიტყვა და ჭიტაც ქართული, ამას შეიძლება გამოხატავს. ის გაიჭიტება, სადაც უფროსები არიჭიტებიან. რაც ბავშვური თვალით დაინახოს, როგორც ჰანს ქრისტიან ანდერსენის იგავში არის, რა, შიშველი მეფე, როცა ბავშვი იტყვის, მეფე ხო შიშველია? მარტო ბავშვი ხედავს რომ მეფე შიშველია, იმიტომ მამის ხრებზე არის და ის არ არის არანაირი ვნებით, რაღაცა მლიქნელობით, შიშით დატვირთული. ის ამბობს რაც ამბობს, აი ჭიტაც ამბობს რასაც ამბობს. როუნევიან მაგალითად, აი ბიჭთან შენ არ უნდა გაიაროს საერთოდ. ეს კენინგემია, ის უფრო დაბალი კასტაა, ჩვენ ძველი ოჯახი ვარ. რა არის ეს ძველი ოჯახი? რატომ მე მომწონს მასთან თამაში? რატომ უნდა გავიარო ვითომ? მე რა იქო გეუნება, მამაჩემი კი ამბობდა რომ ნებისმიერი ოჯახი ძველია და ძველი ოჯახის სისულელეა საერთოდ ამ კატეგორიით ფიქრი ადამიანზე. მშვენიერი ადამიანი რატომ უნდა ვიურთიერთო მასთან? აი რატომ სვავენ ბავშვები კითხვებს? ამიტომ ჭიტაც აი ესეთი გოგო არის. და კარგი არის რომ ესეთი როგორ თქვა კატეგორიები დაუმძიმებელი ადამიანის თვალით განახებს რეალობას, მათ შორის რასიულ რეალობას. აქ არის რასიული წინასწარი აკვიატებული სტრუქტურა და წინასწარი აკვიატებული კატეგორიები, რაც გიშლის ნორმალურად შეხედო ამ სხვა ადამიანებს მათი კანისფერის გამო. ერთ-ერთი არის ამ აკვიატებას შორის, ამ აკვიატებებს შორის ამ ნაწარმოებში. აქ არის რელიგიური აკვიატებები, აქ არის დაუშვათ კლასობრივი აკვიატებები, ვიღაცა ზემოდან ცხვირაწეული უყურებს მეორე. მრავალი სხვადასხვანაირი აკვიატება არის. აქ თვითონ ბავშვებში ძალიან საინტერესოა, რომ
გაზდევს რაღაც შავ ღრუბლად ერთი პერსონაჟი. რიდლი ბუა ასე ქვია ეს ამ პერსონაჟს. ის არასდროს არ გამოდის სახლიდან და მასზე არის წარმოდგენები, რომ ეს არის რაღაც სასტიკი, საშინელი ადამიანი, რომელიც სიყვებს ჭამს და გარეთ გამოდის და რაღაცა მკვლელია და და ნელ-ნელა თავიდან თავამდე მიდიხარ იმ აზრამდე, რომ ეს ასე არ უნდა იყოს. რაღაცა ჩამოიგვენთება, თქო, გამოჟონავს რიდლი ბუასგან ეს ინფორმაცია რაღაცნაირად, რომ ის არ უნდა იყოს ბოროტი. პირიქით, რაღაცა სიკეთე უნდა მოდიოდეს მისგან და ძალიან დიდი სიკეთე მოვა ბოროს ამ რიდლი ბუასგან წიგნის დასასრულს. ეხლა რამე ცოტა სპოილერიც უნდა გამოვიდე, იმიტომ რომ არ გამომდის სხვანაირად. არა, თქვენ ფილმს უნდა უყუროთ, რა ვქნა ეხლა? ზოგი რაღაცებს შემომეთქმება რაღაცები, იმიტომ რომ ну სხვანაირად მაშინ უნდა თქვა უბრალოდ რეკლამა თქვა ამ ფილმის და უყურე და კარგი იქნება. რაღაცა ძალიან მნიშვნელოვან ასპექტებზე მინდა გავამახვილო, მაინც ყურადღება. მთავარი გმირი ერთ არის ამ ნაწარმოების არის ატიკუსი, ანუ ჭკიტას мама. ატიკუსი სახელია საინტერესო, ატიკუს რაღაც საბერძნეთთან ასოციაცია ატიკა და არ არის შემთხვევითი ეს ასოციაცია. ატიკუსი რაღაც ძალიან სოკრატული პიროვნება არის და მართლაც სოკრატესავით იქცევა. ატიკუსი არის მსაჯი, მსაჯულია, მოსამართლეა, ვექილია უფრო სწორედ, ლოიერი, ვექილი არა, კანონებში განსწავლული კაცი. ეს ამერიკაში ხდება. ამერიკაში სადაც არისტოკრატია ნაკლებად არის დაფასებული, ეს არ არის არისტოკრატული საზოგადოება, დემოკრატიული საზოგადოება. ალექსი და თოქვილი ამბობს, რომ აი ამერიკაში დემოკრატია, სადაც აღარ უყურებენ ამ დისტანციის პათოსებს არისტოკრატებს ის და დაცილებას დანარჩენი ხალხისაგან. მაგრამ აი ესეთ საზოგადოებაში გარკვეულ არისტოკრატიის როლს თამაშობენ ალექსი და თოქვილი ამბობს, მოსამართლეები, იურისტები, რომლებმაც კანონები იციან კარგად და კანონებში განსწავლობა მიუწვდომელია სხვებისთვის. ამიტომ ამერიკაში იურისტები რაღაც ახალ არისტოკრატიას წარმოადგენენ. ამიტომ ატიკუსიც არის ახალი არისტოკრატია. არისტოკრატია არ მარტო სტატუსით, რომ მოსამართლეა, რომ ის არის ლოიერი, ადვოკატი, არამედ თავისი ქცევებითაც, თავისი სულიერი სტრუქტურითაც, თავისი შინაგანი სამყაროთი. აი სოკრატეს რო შევადარეთ, ყველა არ შევადარე. სოკრატეც ერთხელ არჩეული იყო მსაჯულად. როცა სოკრატეს დაავალეს, რომ განიხილე ამ გენერლების, ამ ოფიცრების საქმე, რომლებმაც არ დაასაფლავეს ჯარისკაცები საზღვაო ომის შემდეგ. და მთელ ათენს უნდოდა, რომ ეს ჯარისკაცები დასჯილიყვნენ, ეს ოფიცრები დასჯილიყვნენ, იმიტომ რომ კრეხელობა იყო, ადამიანი არ დაგესაფლავებინა სიკვდილის მერე. და როგორც კრეხელები, როგორც რა ვიცი, უღმერთოები უნდა დაესაჯათ სიკვდილი. სოკრატემ განიხილა საქმე და თქვა, რომ მთელ ათენსაც რო უნდოდეს მათი სიკვდილით დასჯა და ყველამ რო შემიძულოთ, მე მაინც ამათ არ დავში, ამათ გავამართლებ. გავამართლებელ განაჩენს გამოუტან. იმიტომ რომ მათ შანსი არ ქონდათ ისინი დაეგრძალათ. მათში ბრალი არ არის. ემოციურად თქვენ ხართ განწყობილები, რომ დასაჯოთ. ემოციურად ისე ხართ განწყობილები, რომ მე შემიძულებთ იმის მერე, რაც მე ამას დავიცავ. და ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც სოკრატე მერე სიკვდილით დასაჯა ათენმა, იყო ის, რომ მან დაიცვა ეს ჯარისკაცები, ეს ოფიცრები. აი ატიკუსიც ასეთი არის. ატიკუსზე ვერ იტყვი, რომ ის არის რევოლუციონერი, რომელსაც უნდა რასიული შეხედულებები ერთი რევოლუციური დარტყმით შეცვალოს. არა, რაღაცა იქ გავიდეს ქუჩაში და იქ ადაგოს რასიზმის წინააღმდეგ მარტინ ლუთერ კინგივით მიტინგები და დემონსტრაციები მოაწყო. ატიკუსი ეგეთი არ არის. ატიკუსი ხედავს რასიზმის ბოროტებას, მაგრამ თვითონ ეხა ასე აქტიურ სამოქალაქო ბრძოლას არაპირებს. მაგრამ როდესაც მოსამართლემ დაასახელა ატიკუსი როგორც ადვოკატი, ერთ-ერთი ზანგის ტომ რობინსონის, რომელსაც ბრალდებენ გაუპატიურებას თეთრი გოგოსი, რაც აუცილებლად სიკვდილით დასჯა იქნება. ატიკუს ბარემ არ უნდა ამ საქმის აკეთება. ბარემ არა, აი რაღა მაინც და მაინც მე. რაღა მაინც და მაინც მე მომანდეს ეს საქმე. მაგრამ რახან მიანდეს ატიკუს ეს საქმე. ატიკუსი გულგრილად აღარ მოეკიდება ამ საქმეს. ბოლომდე დაიცავს. და მთელმა ქალაქმა იცის, რომ ატიკუსი ბოლომდე დაიცავს, ანუ მთელი ქალაქი შეიძულებს ატიკუსს. და ეს ატიკუსის მიმართ სიძულვილი გადადის ბავშვებზე. ეს ჭიტა, მისი ძმა ჯემი არიან მოძულებული სკოლაში, რომ შემამაშენ ის ამურიანებს რო იცავს და მთელი აი ჩოვლებრივი კატეგორიას ამ ქალაქში, რომ მურიანები არიან, ისინი ადამიანებს არიან, მათი დაცვა უკვე არის რაღაცა დანაშაული, რაღაც არ უზნეობა. კი ბატონო, დაიცავი, როგორც ფორმალურად დაიცავი და იცი რომ მაინც წააგებს, კი ბატონო, მაგრამ ეს ატიკუსი ასე თავგამოდებით რო იცავს, რაღა ჯანდაბაა, რა უბედურებაა. და ატიკუსიც ამბობს, რომ რა ვქნა, აი მომცეს ეს საქმე და უნდა ბოლომდე მივყვე. რატომ უნდა მივყვე ბოლომდე? იმიტომ უნდა მივყვე ბოლომდე, რომ სხვანაირად მე ხო ვასწავლი, ცოლი გარდაცვლილი ყავს ატიკუს და ძის თამ თავის ორ შვილს, ჯემს და ჭიტას და სხვანაირად მე ხო ვერაფერს აღარ ვასწავლი, იმიტომ რომ ვერაფერს აღარ ვასწავლი ჩემ შვილებს, თუ მე ამ საქმეს არ ასე მივაფუჩეჭებ, თუ მე ამ საქმეს ბოლომდე არ დაუდგები. ანუ აქ ლაპარაკობს, რომ სწავლებასაც სჭირდება დამსახურება.
შენ თუ თვითონ არ ხარ ის, რასაც ასწავლი, უნდა გაწუხებდეს სინდისი, რომ ამას ასწავლი. ანტიკოს ფიქრობს, რომ მე ჩემი მაგალითი უნდა ვიყო იმისი, რასაც ვასწავლი. მე უნდა უფლება მოვიპოვო, აი ზუსტად ამ ტომ რობინსონის საქმით უნდა მოვიპოვო უფლება, რომ გავაგრძელო ჯემთან და ჭიტასთან ურთიერთობა. და იცავს მართლა ბოლომდე, მართლა გულით, ანუ მოვალეობის აი სრული განცდით. რაც მომენტი არის, რომ აი რაც სინდისი მოვალეობა აქცდება ამ ფროიდულ კატეგორიებს. ფროიდთან რა არის სინდისი? ფროიდთან სინდისი არის სუპერეგო. სუპერეგო, ანუ საზოგადოების შემუშავებული რაც კატეგორიები, აზრები, რომელიც გიჯდება თავში როგორც სუპერეგო და მე ის გამხელს თუ ისე არ იქცევი როგორც საზოგადოებაშია მიღებული. ესაა ფროიდი. აქ არანაირი მსგავსი არაა. საზოგადოებაში მიღებულია ის საზოგადოებაში მიღებული სუპერეგო არის გადალახული ამ პირად სინდისებში გაბწყინებული სიმართლით და ჭეშმარიტებით. ანუ სუპერეგოზე მაღლა აღდგება პირადი ადამიანის პირადი სინდისი. რომელიც არაფერ კავშირში არა სუპერეგოსთან, არა თუ კავშირში არა სუპერეგოსთან, პირიქით კრიჭაში უდგება სუპერეგოს. ძალიან გავს აქ რაც ვაჟებშაულასთან ხდება, თუ გახსოვთ, აი ამ ვაჟებშაულას გმირებთან ხდება ეს, რომ არანაირი სუპერეგო იქ არა, სუპერეგოზე მაღლა დგას სინდისი. აი ჰარპერლისთანაც სინდისი მოვალეობისგანაც და სუპერეგოზე მაღლა დგას. ეს ძალიან ინდივიდუალური პირადი არის და აი ამაში არის თავისუფლებაც. ანუ რაც აი თავისუფლება რაღაცა შეცნობილი და საკუთარი თავისთვის დაკანონებული აუცილებლობაა. იმიტომ რომ ზნეობრივი კანონი უფრო მეტად აუცილებელი კანონია ვიდრე ფიზიკური კანონი. ააგდე ვაშლი და დაეცა ნიუტონს თავზე. კი ბატონო, აუცილებელი კანონია. მაგრამ შენ თუ გადაწყვიტე რომ ზნეობრივად მოიქცე, ეს არანაკლებ აუცილებელი კანონია ვიდრე ის რომ ვაშლი ავაგდე და თავში დამეცა. შეიძლება ვაშლი აღარ დაგეცეს თავში თუ მოხდები კოსმოსში. მაგრამ ის ზნეობრივი კანონი იქაც იმოქმედებს. ანუ ვაშლის დაცემაზე უფრო ძლიერი კანონი არის ეს ზნეობითი კანონი. ანუ შეცნობილი აუცილებლობა ზნეობრივი კანონის და მე გამოქმედებს თავის ჭკუაზე ის კანონი. ამიტომ აღარ შეუძლია ატიკუს სახში გაჩერდეს, თორსა გაიგებს რომ ეს ტომ რობინსონი უნდა გადაიყვანონ სხვა ადგილას. იმიტომ რომ შეიძლება ლინჩის წესით გაასამართლონ. ამიტომ ის მიდის და დაჯდება იმ ციხესთან თავის სიცოცხლის რისკით. აი აქ საინტერესო მომენტია, რომ ჯდება ამ ციხის კარებთან, მოდიან ეს ლინჩის წესით გამსამართლებლები, თან იქ კუკლუს კლანი არ არის, მაგრამ ყველას ერთნაირი რაღაცა აცვიათ. აი ეს ერთნაირი რაღაცა აცვიათ, რომ პიროვნება იშლება. კუკლუს კლანიც რა არის, რომ ჩამოფარებული რატო გაქვს თავზე ეს რაღაც ნიღაბი და რაღაც, იმიტომ ქრცხვენია, შენ რო ეს მოკლა ადამიანია, რაღაც აწამო ჯვარსაც რა ვიცი. ეს ხო სირცხვილია, ამიტომ შენ ჯობია მაშინ პიროვნება წაშლილი ქონდეს. ჯობია რაღაც იდეა გატარებდეს, რომ აი ესენი ცუდებია, პაპისტები ცუდები არიან, კუკლუსანი მარტო ზანგებს კი არ დევნე, პაპისტებსაც დევნი და კათოლიკებს შავკანიანებს. ქრცხვენია რა თქმა უნდა, ჯობია იდეებში იცხოვრო, ვიდრე პიროვნებებთან. შენ ხო პიროვნება უნდა აწამო, პიროვნება უნდა ჩაქოლო. და ძალიან ძნელია ეს, არა? ჯობია ამიტომ არ ქონდეს მაშინ სახე როცა ამას აკეთებ. აი ძალიან კაი მომენტია, ბოს ფსიქოლოგია აღწერილი. ბევრს აქვს ეს აღწერილი, არა? ფოლკნერსა აქვს იგივე სიტუაციები აღწერილი, როცა რაღაც პიროვნება იკარგება ბრბოში. აქ ჭკიტა ეს 8 წლის გოგო მიდის და იპოვის თავისი კლასელის მამას. და გამოელაპარაკება, შენ ის არა ხარ? აი გადაეცი მოკითხვა ჩემგან, მაშინ ჩვენთან იყო სახში რაღაცა. ცოტა სინდისზემო, აი როცა ეს 8 წლის ბავში დაჭირდა ვატიკუსი იტყვის, რომ ადამიანები გამხდარიყვნენ ისევ. რა საინტერესო მომენტია ატიკუსის დამოკიდებულება, აი უცნაური დამოკიდებულება აქვს ამ თანაქალაქელების ამ წინასწარ აკვიატებული აზრების და ამ ინგლისური სიტყვა prejudice, როგორ არის ქართულად, ბიაზი, მიკერძოებები, ხო რაღაცა. აი ეს ამ მიკერძოებების მიმართ. რა ტოლერანტულია მათ მიმართ. ის კი არა, ესენი გარეწრები არიან, რომ ასე ფიქრობენ ზანგებს, რომ მურიანები არიან და ცუდები. რაცა უგებს მათ, ის კი არა, რომ ამართლებს, მაგრამ უგებს. მათ ესეთი აღზრდა მიიღეს. Ну, სხვანაირად არ ფიქრობენ, რაღაცა სხვა პერსპექტივა არ უნახავთ. შეიძლება ასეთ ადამიანში ზღირსება დაინახო, აი საკუთარ დასთან სულ კამათობს, მაგრამ არასდროს კამათი არ გადადის იმაზე, რომ ბავშვებსაც არ დაუჯეროთ ჩემს დას, მამიდას არ დაუჯეროთ. არა, ბავშვებს უნდა მამიდას დაუჯერეთ რაღაცა, მაგრამ არის რაღაც უკიდურესად დელიკატური. ერთი ადამიანი, რომელიც მათ ბავშვებთან დააყვედრის ატიკუს და იტყვის, რომ мама შენ ის არა, მურიანებს როიცავს. აი ასეთ ქალთანაც თავის შულს გაუშვებს და მომაკვდავია ეს ქალი და აკითხინებს რაღაც წიგს, აი არ ვიცი რა, აივენგოს თუ რაღაცას. და ეს ქალი მერე კვდება და მერე ატიკუსი ეტყვის თავის შულს, რომ ამ ქალმა იცი რა გააკეთაო? ამ შენი წკითხვითო ეხმარებოდიო, რომ ნარკომტიკების მიმართ მიდრეკილება გადაელახაო. და სიკვდილის ბოლოსო გადაელახაო. არაფერს არ უშველიდაო ეს გადაელახო, მაგრამ იმ ხელა სულიერი ძალა აჩვენაო, რომ გადაელახაო. აი მაგალითი მისგან აიღეო.
და ეს ქალი მე დაუტოვებს რაღაც ყვავილს ამ ატიკუსიშვილს ჯემს და ეს ჯემს შენახული აქვს ეს ყვავილი. რასეუნეო რა, ყველა ადამიანში რასისტიც კი შეიძლება შენ დაინახო რაღაცა რაც შენ გასწავლის. ანუ ძალიან ტოლერანტული ამგაგებით ადამიანის მიმართ, არა მისი აზრების მიმართ და რასისტული აზრების მიმართ. ანუ თვითონ ადამიანის მიმართ ატიკუსი არის უკიდურესად ტოლერანტული. და ამას ეუნება თავის შვილებს, რომ ისწავლეთ, ჩადგეთ სხვის ტყავში, ანუ სხვისი ხედვით დაინახოთ სამყარო. მაშინ გაგიადულდებათ უფრო. ნუ გგონიათ, რომ ის რიდლი ბუა მართლა ბუა არის. იფიქრეთ სხვანაირად, აი იფიქრეთ რა ცხოვრება ჰქონდა, რა გარემოში იზრდებოდა, ნებისმიერ ადამიანს იფიქრეთ რა ოჯახში იზრდება. შეიძლება თუ ასეთი შეხედულება აქვს, ასეთი უხეშია, დაუბანელია რაღაცა, ნახე რა გარემოში იზრდება. ანუ ისწავლე სხვადყოფნის ნიჭი ისწავლე. ესა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მესიჯი თუ სწავლება ატიკუსის თავისშულების მიმართ. და ერთი მთავარი სწავლება ძალიან მნიშვნელოვანი არა, ეს რაც სათაურსაც უკავშირდება, ნუ მოკლავ ჯაფარას. რატო ნუ მოკლავ ჯაფარას? ნუ მოკლავ ჯაფარას, იმიტომ რომ თოფს აჩუქებენ ჯემს. და ჯემა უნდა ისწავლოს სროლა, არა, ივარჯიშო სროლაში. მამის ეუბნება, ეხა შენ ვიციო მარტო კონსერვის ქილებზე არ დაიწყებო ამის სროლასო, ჩიტებსაც ესურიო და ერთ რამეს ვთქო. ჯაფარას მაინც ნუ მოკლავო, იმიტომ სხვა ჩიტები კი ბატონო გაზგვაზიანებენ ჩვენ, პარავენ რაღაცას, ნუ ცუდი ჩიტები, ცუდ რაღაცებსაც აკეთებენ დაუშვი, მაგრამ ეს ჯაფარა ხო მარტო ჭიჭიკებს, მე სხვა რაფას არ აკეთებს და გვართობს ჭიჭიკით. აი ჯაფარას მაინც ნუ მოკლავ. და საინტერესოა რომ სასამართლო პროცესი იმართება მერე. აი გადასარევი არის სასამართლო პროცესი, აი კულმინაცია რა გითხრათ, გემრიელი მომენტებია, იმიტომ რომ მზადდება ეს სასამართლოსა და მე ეს მოდის ეს პროცესი ძალიან ლამაზად არის და საინტერესოდ აღწერილი. სასამართლო პროცესზე ატიკუსი გადასარევად წარმართავს ამ დაცვის პროცესს, ისე ილაპარაკებს რომ ჯემი დარწმუნებულია რომ გამარჯობა მათ დარჩებათ. საინტერესოა რომ მოსამართლემ იმიტომაც აირჩია ატიკუსი, რომ ატიკუსმა დამაჯერებლად ილაპარაკოს ამ ტომ რობინსონის სასარგებლოდ. უნდა მოსამართლეც უნდა რომ გადარჩეს ტომ რობინსონს. საინტერესოა მოსამართლე როგორ იქცევა, როცა გამოდის ეს სახელები მავიწყდება. არა ეს ეს ვინც აბრალებს მოკლედ ამ თავისი შვილის გაუპატიურებას. გამახსენდება რომ გამახსენდება მე როიტყვი, ეს თავარი ბრალდებელი რომ გამოდის, ისე დამცინავად უყურებს ეს მოსამართლე რომ აი ნახე რა სისულელეს ამბობს, რომ მოსამართლეც კი ცდილობს საჯულებზე მოახდინოს ზემოქმედება. ო მოსამართლეც ხო არა აქვს უფლება საჯულებზე მოქმედება, არა. თავისი გამომეტყველებით მოსამართლეც ეგეთი ტოლერანტულია და იცის რომ და გადაარჩინოს ადამიანი და ამ ზემოქმედებას აკეთებს. კი, ძალიან კარგად წავა დაცვის პროცესი, გადასარევ სიტყვა სიტყვის, ყველანაირად დაამტკიცო რომ შეუძლებელია ეს ყოფილიყო მოძალადე, სექსუალური მოძალადე და მცემელი ამ გოგოსი, თან ცალიხელი საერთოდ არ უმუშავებს და ასე შემდეგ კარგად დაამტკიცო, ჯემი უკვე დარწმუნებულია უფროსი შვილი რომ პროცესი მოგებულია. მაგრამ ატიკუსი დარწმუნებულია, რომ პროცესს ვერ მოიგებს. აი მიუხედავად ყველაფრისა, ყველა თავის ძალისხმევის, ატიკუსი ამბობს, მე კი ვიცი, რომ ის განწირულია. აკა ძალიან ბერძნული რაღაცა ხდება. აი ჰექტორს გავს ძალიან. ილიადაში არის ჰექტორი, რომელიც ამბობს, რომ მე ვიცი, რომ ტროა დაეცემა. მაგრამ მაინც ყველაფერს გავაკეთებ, რომ არავინ არ თქვა შემს, რომ ჰექტორი არ მოიქცა, ისე რომ ტრო ვაშკაც შეეფერებოდა. აი ატიკუსი ესე იქცევა, მე ყველაფერს გავაკეთებ, ბოლომდე მივიყვან საქმეს, ყველაფერს გავაკეთებ, რაც კი შეიძლება. მაგრამ მაინც იცის დარწმუნებულია, რომ ეს არ გამო, როგორ ვთქვა, არაფერი არ გამოვა აქედან. და მართლა არ გამოდის არაფერი, მაგრამ საინტერესო რა არის? აი დიდი ცვლილება მოხდა. მანამდე როცა თეთრკანიანი შავკანიანთან იყო პროცესში, პროცესის საჯულებს გადაწყვეტილება გამოქონდათ რამდენიმე წუთში. აქ კი გადაწყვეტილების გამოტანაც დაჭირდა მთელი რაღაც რამდენიმე საათი, 6 საათი თუ რაღაც დაჭირდა. ეს უკვე არის ძალიან დიდი პროგრესი, იმიტომ რომ ერთ-ერთმა კენიგემმა, რომელიც მანამდე ყველაზე მეტად რასისტი იყო და ლინჩის ეს გასამართლებას უპირებდა, ერთ-ერთმა კენიგემმა გაჭედა. და აი უარზე იყო. ძლივ-ძლივობით დაიყოლიეს და ეს არის დიდი პროგრესი უკვე, რომ ასეთი რაღაცა მოხდა და ატიკუსი ამბობს, რომ ეს ხომ მნიშვნელოვანიაო, ტყილა ამ ხო არ ამირჩია მოსამართლემო. ხო არიან ხალხი თვითონ ჩვენს ქალაქში, ვინც სხვანაირად ფიქრობს, ვინც აღშფოთებულია იმაზე რაც მოხდა. განსაკუთრებით ბავშვები არიან აღშფოთებულები. და ეს ჭიტა ამბობს, რომ ხო შეიძლებაო, მე გამრავლდნენ უფრო მეტი ქრისტიანი გამოჩნდესო ჩვენს ქალაქშიო. საინტერესო რაც ამბობს, არა? ამ ქალაქში ყველა ქრისტიანია. მაგრამ ჭიტა ამბობს, რომ იქნებ
მეტი გამოშეს ქრისტიან როგორც მე ის მისის დილი აღარ მახსოვს რამდენი თიჯე 60 დოლარ ხალხზე ამბობს რომ მე ჯემი ეს ჩვენი მეგობარი დილის ბიჭია მისის აღარ მახსოვს მის სახელი მოკლედ რამდენიმეს ხვდება რომ საშინლება მოხდა საშინლება მიუსაჯეს სიკვდილი უდანაშაულ ადამიანს და როდის იქნება უფრო მეტი ქრისტიანიც გამოჩდება ანუ ეს ჭიდა ხვდება რომ ქრისტიანი არ არის მარტო სახელი ქრისტიანი არ არის დენომინაცია და ის რო ჯვარი გიკიდია და არ ვიცი მესაზე დადიხარ და ან პროტესტანტულ შეკრებებს დადიხარ. ქრისტიანობა არის შეცნობა რაღაცა ზოგადკაცობრიული სამართლიანობის სწორი აღშფოთების ჩამოყალიბების რო აღგაშფოთოს უსამართლობა. აი მაშინ ხედავს რაღაც ეგზისტენციალურად რო განიცადო რა არის სამართალი, რა არის უსამართლობა და ეს სწორი აღშფოთებები ჩაინერგო გულში. ესაა ქრისტიანობა. სხვანაირად ესე შემრიგებლური დამოკიდებულება იმაზე რაც საზოგადოებაში დაწესებულია ჭიდასთვის უკვე ქრისტიანობა აღარ არის და ეს ბავშვებში რაღაც იმედი ჩნდება უკვე რომ ესენი აღარ მოითმენენ იმას რასაც სხვები ითმენენ. იქ არის არა აქვს ატიკუს ილუზია რომ ეს ძალიან მალე შეიძლება გამოსწორდეს. ერთი რევოლუციური რაღაცა დარტყმით და რაღაცა ეს არ სწორდება. ძალიან საინტერესო წერილი აქვს ფოლკნერს წერილის ჩრდილოელ გამომცემელს. სადაც ამბობს რომ კი ჩვენ დავმარცხდით კი კანონები შეიცვალა ხა ეს აღარ არის გავთანასწორდით კანონებში ყველაფერი ყველაფერი მაგრამ ეს არ არის ჯერ საკმარისი მენტალური ცვლილებისთვის ძალიან დიდი დრო არის საჭირო ასე მარტო კანონი და გარედან მოსული რაღაცა თუ და ჩვენთვის ეს ძალადობრივი კანონიცაა იმიტომ რომ ჩვენ ომი წავაგეთ სამხედრებმა ასე ადულად ეს არ შეიცვლება იმიტომ ატიკუსიც ასევე ფიქრობს რომ ადულად ეს ასე არ შეიცვლება მაგრამ იმედი აქვს რომ მისი შვილები რომ მოხუცდებიან უკვე სხვანაირი ვითარება იქნება ანუ რაღაცა დინამიური ცვლილების იდეა აქვს. იქ ერთი საინტერესო კაცია, რომელიც ლოტს თამაშობს. შავკანიანი ცოლი ყავს და შავკანიში მულატი შვილები ყავს. და ყველას გონია რომ ლოთია. და სინამდვილეში კოკა-კოლას სვავს, თურმე იმ კარდონის ყუთიდან. და რატო თამაშობ ლოტსო? ეკითხებიან და არ მინდაო მათზე ზედმეტად ვიძალადო. ანუ მათ ეხა გონიათ რომ საწყალმა შავკანიანი ცოლი მოიყვანა, იმიტომ ლოთია და თავის თავს ვერ აკონტროლებსო და მე კი შავკანიანი ქალი იმიტომ მოიყვანე, ასე მინდოდაო. და ეხა ამაზე რო არ დაიწყო ზედმეტი პრობლემა რო არ შეუქმნა, ამათ რო იფიქრონ, რომ თურმე შეიძლება ადამიანი იცხოვროს როგორც მას უნდა და დალეწოს ყველა ეს ადრე მიღებული რაღაცა მიკერძოებული რაღაც აზრები, რა სტრუქტურები. ეს ხო უშლის არ ბედნიერებას ხავს, თუ ზანგი მოგეწონა და მასთან უკესაზნობ თავს, რატო უნდა მოიყვანო ფორმალურად თეთრი ქალი? იმ თეთრმა ქალმა ცოლი მოიყვანა, ეს თეთრი ცოლი მოიყვანა თან, ზანგთან ერთად და იმ ქალმა მე თავი მოიკლა, იმიტომ რომ მიხვდა რომ ეს ფორმულად მოიყვანო, ეს ზანგი უყარდა სინამდვილეში. და თუ შენ ახლა ხედავ რომ სხვანაირი ვარიანტი არ აქვს, თუ არ და ზანგი მოიყვანო, მაშინ უნდა გაიუბედურო თავი, რატო არ უნდა მოიყვანო? ერთხელ ცხოვრობ და სხვასთან თუ ბედნიერი ხარ, რატო არ უნდა იყო მასთან ბედნიერი? ამიტომ რო არ დააყენოს ასეთი საშინელი იდეების წინაშე, ეს ქალი, ეს კაცი თავს იმთრალუნებს. კაი, ჩემზე იფიქრონ, დაუშვათ, რომ მე ვერ ვაკონტროლებ თავს და ამიტომ მოიყვანეს ზანგი ქალი. რაც ამდაგვარი სიტუაცია მიხდება. ეს არ არის როგორ მარტივი რომანი არ არის, ანუ ნიუანსური არის ძალიან რა. არ არის ასე ქადაგება არ არის, ბავშვისენითაა გადმოცემული. ამიტომ აქ რაღაც ქადაგება თუ არის სამე შეპარული, ძალიან აი რაღაცა შემოგეპარება ეს და არ ძალადობს შენზე. ქადაგება შენზე ძალადობს ყოველთვის. შეხვედი ეკლესიაში, ვინმე კარგმა, ძალიან კარგმა ქრისტიანმა მღვდელმა იქადაგა, რომ რასიზმი ცუდია და ბოროტება, შენ გულში რასისტი ხარ, გამოხვედი იქიდან, შენი თავის გძულს, ის მღვდელის გძულს და არაფერის შეცვლა არ გინდა. გაჯიუტებული ხარ უფრო. მაგრამ ესეთი ნაწარმოებები პირიქით, რაღაცნაირად შემოგაპარებენ ამ იდეებს. განსაკუთრებით ჰეკლბერი ფინია ესეთი ნაწარმოები. აქაც ესეთი ნაწარმოები, რომ ბავშვის თვალი დანახული რეალობა და რაღაც ჩაწვეთება იმისი, რაც შეიძლება მე აღმოცენდეს რაღაც დიდ იდეად. აი ვის ნუ მოკლავ ჯაფარას, არა? ჯაფარა ეს ზანგი ბიჭიც არის, ვისაც მოკლავენ მე გაქცევას რო დააპირებს. უკვე გამომცემელი ამ ჟურნალის, ამ გაზეთის თუ ჟურნალის ამ ქალაქში, ის დაწერს რომ შეადარებს აი ჯაფარას მკვლელობას, ამ ზანგი ბიჭის მკვლელობას. როგორ შეგეძლოთო ის მოგეკლათო? ცალხელა ადამიანის მოკლა როგორ შეიძლება? ეს უმწეო იყო. ამიტომ კითხულობენ ეს მოქალაქეები ამ გაზეთს და ნუ თითქოს ყულსაც არ იბერტყავენ. ეს მისი პირადი აზრია და ჩვენ არ გვეხება და რაღაც, მაგრამ როგორ არ ეხებათ ხო კითხულობენ უკვე. ანუ ეს არის რაღაც იდეა, რომ არ შეიძლება ზნეობრივი ცვლილება მოხდეს რევოლუციურად. ზნეობრივი ცვლილება ხდება თითოეულ პიროვნებაში ინდივიდუალურად და უნიკალურად. ამიტომ როგორ შეიძლება დააძალო, დააჩქარო ეს პროცესი? ეს უნდა მოხდეს რაღაცნაირად, აი სიტყვა უნდა აღმოცენდეს გულში და ნელ-ნელა გაღვივდეს. ძალიან რთულია რაღაცა
ურთულესი საიდუმლო პროცესი არის. ამიტომ ტყვილი არის იმის ფიქრი, ვინც ეგრევე ცდილობს ეს შეცვალოს. რაც ეგრევე რაღაც სოციალური ინჟინერიიდან რაღაც შეცვალოს ადამიანი. არ არის ეგეთ სოციალური ინჟინერია. ადამიანი გასწრებს თუ ღრმა არის და გასწრებს დიდი ინერციები თუ რა ვიცი, წინასწარ აკვიატებული რაღაც აზრები და რაღაც მიკერძოებები მოქმედებს მაშინ, ვიდრე ეს ერთი შეხედვით ჩანს. ასე მარტივად არ შეიძლება ერთი სიდი გამოაცალო ადამიანს და მეორე სიდი ჩაუდო. არ არის ასე. და ამ ნაწარმოებში ეს ჩანს. ნუ მოკლავ ჯაფარას, ძალიან საინტერესო ფინალი აქვს. ეს ყველაზე საშინელი კაცი ვინც არის, ხო? ნუ ძალიან საშინლებას დააპირებს. და შენ გიჩნდება იდეა, რომ როგორც იმ შერიფს აქვს აზრი, რომ ეგეთებისთვისო, ხო, საერთოდ არ უნდა დაგენანოსო. შენო ატიკუს, ზედმეტად რაღაცა ისეთი ხარო რა, ზედმეტად მობიერიო. ეგეთისთვისო, ტყვი არ უნდა დაგენანოსო, ტყვიაც კი უნდა დაგენანოსო რა. ტყვი არ უნდა დაგენანოს კი არა, ტყვიაც კი უნდა დაგენანოსო. ტყვი არც არ უნდა დახარჯო მაგაზო, ისეთი საშნელებებია, საშნელი ტიპი არისო. და აი ატიკუსი აქ თითქოს არჩევნის წინაშე არის, აი ეგრეა თუ არ არის ეგრე? იმიტომ რომ საშნელება მართლა გააკეთა. როგორ შეიძლება რომ ეგეთი რაღაც საერთოდ არ თუ გააკეთო, მოგივიდეს საერთოდ თავში. ყველაზე საძაგელ სიზმარშიც კი არ უნდა მოგივიდეს ეგეთი რაღაც თავში, არა? და ატიკუსი ფიქრობს ამას ასე. მაგრამ მიუხედავად ამისა, აი აქ გავრცელდება მისი იდეა, რომ ჩადექის ხვის გომარეობაში. შენ არ იცი, რატო არის ის ასეთი და რომ გაიგო რატო არის ის ასეთი, შეიძლება მაინც მობიერი იყო. ამიტომ იქნებ ნუ მოკლავ ჯაფარას ვრცელდება არა მარტო უმწეო ადამიანებზე, არამედ ყველა ადამიანზე და ყველა ბოროტ ადამიანზეც კი ვრცელდება ეს ნუ მოკლავ ჯაფარას. იმიტომ რომ ყველა ადამიანში შეიძლება დაინახო ჯაფარა. მე ფიქრობ რომ ეს ჰარპერლის ეს რომანი აი ძალიან მაღალ ქრისტიანულ სიმზე სრულდება, რომ ნუ მოკლავ ჯაფარას არის რომ ყველა ადამიანში შეიძლება ნახო ჯაფარა. რა ვიცი, აქ დავამთავრებ ჩემს ლაპარაკს, თუ კითხვები გაქვთ, მკითხეთ რა და ფიქრობ ზედმეტად სპოილერიც არ გავხდი რა. რაღაცები დავტოვე კიდე არა დასპოილერებული, ისე რომ ვისაც არა გაქვთ წიგნი წაკითხული და ფილმის ყურება გინდათ, იმათვისაც რაღაც ინტრიგები არის დაჩენილი კიდე. მადლობა ყურადღებისთვის. სანამ კითხვებზე გადავალთ, ჩვენ ის მოსკოვისგან დელფოსისგან ლიტერატურასთან დაკავშირებით ვინც ლექციას კითხულობს, ყოველას გადაეცემა სიმბოლურად ბრენდირებული კალამი და ვიპ ბარათი. მადლობა ლევან.